ხეს კონდა შეხვედრები ჩვენ ევროპარლამენტის პოლიტიკური ჯგუფების წარმომადგენლებთან, როგორც სოციალისტებთან, ასევე იპიპის წარმომადგენლებთან, საინტერესო შეხვედრა და დისკუსია გამართა სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის შევეხეთ საკონსტიტუციო რეფორმას, რომელიც ხორციელდება ამჟამად საქართველოში. დღეს კიდევ გამართება არაერთი შეხვედრა, სადაც ვისაუბრებთ სხვადასხვა რეფორმაზე, რომელიც სარდება საქართველოში, მათ შორის კიდევ ერთხელ გვექნება, რა თქმა უნდა, საუბარი საკონსტიტუციო რეფორმასთან დაკავშირებით.